როგორც მოგეხსენებათ, ტუბერკულოზი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ინფექციური დაავადებაა. მას ტუბერკულოზის ბაქტერია იწვევს, რომელიც აზიანებს ფილტვის ქსოვილს, ისევე როგორც შეიძლება დააზიანოს ნებისმიერი სხვა ორგანო. თუმცა აქ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ტუბერკულოზი განკურნებადი დაავადებაა. მე გახლავართ ერთ-ერთი მარგანი, რომელმაც დაამარცხა ტუბერკულოზი. მიუხედავად იმისა, რომ ტუბერკულოზი სუბუკი ფორმა მქონდა, კოინფექცია C ჰეპატიტთან ერთად საკმაოდ რთული იყო, მაგრამ ჩემი მეგობრების, ჩემი ოჯახის წევრების და მთლიანობაში საზოგადოების თანადგომა მე ეს პრობლემა გადამალახინა. 24 მარტი ტუბერკულოზთან ბრძოლის საერთაშორისო დღეა. სწორედ ამ დღეს მე მინდა კიდევ ერთხელ მივმართო ხელისუფლებას, რომ განსაკუთრებული ყურადღება მიაქციოს ამ პრობლემას და იმ ადამიანებს, ვინც სოციალურად შეჭირვებულია, ვინაიდან ამ ადამიანებს განსაკუთრებული ყურადღება და თანადგომა ჭირდება. დროა გავერთიანდეთ ტუბერკულოზის დასამარცხებლად.